სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი ახალ სასწავლო წელს სიახლეებით ხვდება. უნივერსიტეტმა 300-ზე მეტი სტუდენტი მიიღო და მათი რაოდენობა თითქმის თანაბრად განაწილდა ყველა ფაკულტეტზე. 17 სექტემბერს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალი სასწავლო წლის საზეიმო ღონისძიებით დაიწყო. სახელმწიფო ჰიმნის მოსმენის შემდეგ სტუდენტებს ახალი სასწავლო წლის დაწყება უნივერსიტეტის რექტორმა მიულოცა. მაკაბერიძემ ყურადღება სამომავლო გეგმებზე გაამახვილა. ვილოცავ ჩვენს პირველ კურსელებს სტუდენტის სტატუსის მოპოვებას და ვუსურვებ წარმატებულ, საინტერესო, შედეგიან წელს იგეგმება ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე და თქვენთან თანამშრომლობით ჩვენ დარწმუნებული ვართ ამ სიახლეს ეტაპობრივად მივაწვდით ჩვენ საზოგადოებას. სამომავლოდ ჩვენი გეგმები რამდენიმე მიმართულებით შეიძლება ჩამოვაყალიბოთ. პირველი, როგორც მოგახსენეთ, ეს იქნება სტრუქტურული გარკვეული ცვლილებები და ახალი სამსახურების შექმნა. მეორე ცვლილება ეს არის ახალი სასწავლო პროგრამები და ახალი სასწავლო პროგრამების შექმნა, როგორც საბაკალავრო, ისე სამაგისტრო, ისე პროფესიული განათლების სფეროში და ძალიან საინტერესო სტუდენტური ცხოვრების შეთავაზება სტუდენტებისთვის, კიდევ უფრო გააქტიურება სტუდენტური თვითმმართველობის. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა წელს სტუდენტთა ნაკადი 28 მიიღო. უნივერსიტეტში ამბობენ, რომ სტუდენტთა რაოდენობა 25%-ით არის გაზრდილი, ეგრეთ წოდებული 4+1 პროგრამაზე, რომელიც არაქართულენოვანი სტუდენტებისთვის ჯერ მოსამზადებელ, ხოლო შემდეგ ბაკალავრიატზე სწავლის გაგრძელებას ითვალისწინებს. ახალი სასწავლო წლის დაწყება შეკრებილ საზოგადოებას უნივერსიტეტის პირველ კურსელებმა და სტუდენტური თვითმმართველობის პრეზიდენტმა მირზა ბურძენიძემ მიულოცეს. ჩავაბარე ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტზე. ძალიან სასიამოვნო დღეა, ემოციებით დატვირთული და მოლოდინებით აღსავსე. ვილოცავ ყველა პირველ კურსელს, ჩემი აზრით ეს ყველაზე დიდი განცდაა და მათთვის არის ყველაზე დიდი გამოცდა, ასე ვთქვათ, და ასევე ყველა სტუდენტს ჩარიცხვას. ამ წლების განმავლობაში სტუდენტური თვითმმართველობა მხოლოდ იმაზე იმუშავებს, რომ ეს 4 წელი პირველ კურსელებო თქვენთვის იყოს გამორჩეული და ნაყოფიერი. იმიტომ რომ ვინაიდან ჩვენ დღეს შეგვიძლია შევთანხმდეთ იმასთან დაკავშირებით, რომ უნივერსიტეტი მხოლოდ ლექცია სემინარი არ არის. ლექტორ მასწავლებლებს მნიშვნელოვნად მიაჩნიათ, რომ უნივერსიტეტში ფაქტობრივად შენარჩუნებულია კონტინგენტი. რეგიონში უნივერსიტეტის ფუნქციონირების მნიშვნელობასა და ახალი სასწავლო წლის დაწყებაზე ყურადღება გაამახვილეს ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ და უნივერსიტეტის დამაარსებელმა მერაბ ბერიძემ. დღეს განსაკუთრებული დღე არის პირველ კურსელებისთვის, მინდა ყველა პირველ კურსელს მიულოცო დღევანდელი დღე და შევთხოვო უფალს, რომ ღვთის მადლით, მინდა გრიგოლ ხანძთელის დახმარებით წარმატებული ყოფილიყოს მათი სწავლა უნივერსიტეტში წლევანდელი წელის და მთელი მომდევნო დარჩენილი სასწავლო წლები. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგაძლიეროთ. 2 ათეულ წელზე მეტი ხნის განმავლობაში აქედან ვეხმიანებოდი ხოლმე ჩვენს ახალ შევსებას, პირველ კურსელებს. 2018-19 სასწავლო წლებში სტუდენტთა პრიორიტეტულ სპეციალობებს შორის საჯარო მმართველობა, ეკონომიკა და იურიდიული ფაკულტეტები დასახელდა. სწავლის დაწყებას სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს საჯარო მოხელეებმა მიულოცეს. ჩვენ ქალბატონო მაკა აქტიურად ვითანამშრომლობთ თქვენთან იმისთვის, რომ განვითარდეს აქ ყველა ფაკულტეტი, ის მიმართულებები, ის გეგმები, რომლებიც თქვენ გაგაჩნიათ, ჩვენ გქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარ და მე მზად ვარ თქვენთან ურთიერთობისთვის. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მრავალ სასწავლო დაწესებულებებში გაიხსნა სასწავლო წელი. აქ მიმდინარე პროცესები არის მომავლის და სიკეთის მომტანი. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში 212 სხვადასხვა, ხოლო 103 სტუდენტი მოსამზადებელ ფაკულტეტზე გადანაწილდა. სახელმწიფოს მიერ წელს 21 პრიორიტეტული პროგრამაა დამტკიცებული. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში პირველ კურსელთათვის კვირეული მოეწყო. პროგრამის მიხედვით 5 დღის განმავლობაში სხვადასხვა სახის აქტივობები იმართებოდა. ღონისძიებების გარდა პირველ კურსელებს უნივერსიტეტის რექტორი შეხვდა. მაკაბერიძემ ახალგაზრდებს სტუდენტობა მიულოცა. მან სასწავლო აქტივობებზე ისაუბრა და გასვლით პროგრამებში მონაწილეობის მიღება შესთავაზა. მაკაბერიძემ შეხვედრის დასასრულს პირველ კურსელების კითხვებს უპასუხა. რექტორის გადაწყვეტილებით ის სტუდენტებს ყოველთვიურად შეხვდება, სადაც მათ პრობლემებსა თუ საჭიროებებზე ისაუბრებენ. მაკაბერიძემ აღნიშნა, რომ უნივერსიტეტის სტუდენტებისგან ინიციატივებს ელის. თუ
ჩვენ შევხვდით მაკაბერიძეს, მან გაგვაცნა სხვადასხვა ფაკულტეტები და გვესაუბრა სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტის ყველა ფაკულტეტზე. ძალიან მეორე პროგრამა, რომელიც საინტერესოა და ვფიქრობ, რომ მომავალში უფრო კარგი იქნება და ვფიქრობ, რომ კარგი სტუდენტობა ამელის. სტუდენტებს აქვთ ძალიან დიდი მოლოდინი იმისა, რა ელით ამ 4 წლის განმავლობაში აქვთ ბევრი კითხვა და ძირითადად ეს კითხვები მოიცავს ინტერნაციონალიზაციას, რამაც ძალიან გამახარა. ანუ მათ შესაძლებლობას ინგლისური ენის გაუმჯობესების კუთხით სტუდენტებმა სწორად დაინახეს ეს სივრცე. სასიამოვნოა, რომ ამ მხრივ უნივერსიტეტს ნაფიქრი აქვს. სტუდენტებს შეგვიძლია შევთავაზოთ უფასო კურსები ინგლისურ ენაში, გასაძლიერებლად დონის, ასევე ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ძალიან ბევრი და ძალიან საინტერესო გაცვლითი პროგრამები უცხოეთის უნივერსიტეტებში. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა სამეცნიერო კონფერენციას უმასპინძლა. სახელმწიფოს ენობრივი პოლიტიკა და სამცხე-ჯავახეთის ონომასტიკა, ასე ერქვა ორდღიან ღონისძიებას, რომელიც მეცნიერებისა და ინოვაციების კვირეულის ფარგლებში გაიმართა. კონფერენციაში სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტი, სახელმწიფო ენის დეპარტამენტი, სამხარეო ადმინისტრაცია და ადგილობრივი ხელისუფლება იყო ჩართული. მომხსენებლებმა ყველა იმ გამოწვევის შესახებ ისაუბრეს, რომლის წინაშეც ონომასტიკური კვლევები დგას. კონფერენცია რექტორის მოადგილის მერაბ ბერიძის მისამებითა და სტუდენტების მოხსენებით გაიხსნა. ღონისძიებას ფერეიდნელი ქართველი სოსო მიქელაძე დაესწრო. ირანიდან ჩამოსულმა სტუმარმა აუდიტორიას საკუთარი წიგნი „ფესვები“ წარუდგინა. სახელმწიფო ენის პრობლემა საქართველოში დგას ისე როგორც ყველა ქვეყანაში. ამიტომ მე ვფიქრობ, შესავალიც კი უკვე მისასალმებელი აი ეს გაცნობის პერიოდიც კი საინტერესო და დისკუსიური გამოდგა. დარწმუნებული ვარ, მთელი კონფერენცია შემდეგში იქნება პრინციპული, იქნება მაღალ დონეზე წარმოდგენილი და კმაყოფილი იქნება ჩვენი სტუმრები, ჩვენი მეცნიერები იქნებიან კმაყოფილი. დაახლოებით 20 წლის წინ იყო რომ დავიწყეთ ქართული ენა ვასწავლოთ ბავშვებს ან ქართული ენის მოყვარულებს. მაშინ ჩვენ რამდენიმე წიგნი განვიხილეთ, რამდენიმე წიგნი გამოვიყენეთ. იმ წიგნებმა ვერ დააკმაყოფილეს იქავი საზოგადოება, რომ შეესწავლათ ქართული ენა. ამიტომაც მე დაახლოებით 5 წლის წინ დავიწყე ამ წიგნის შექმნა. ეს წიგნი შევქმნე რამდენიმე წიგნებიდან. ამ წიგნში მოთავსებული არის ქართული ანბანის სწავლა და ქართული გრამატიკა. ეს წიგნი განკუთვნილი არის სპეციალურად სპარსულ ენოვანთათვის. ყველა სპარსულ ენოვანი, ვინც სპარსულ ენას ფლობს, შეუძლია ამ წიგნის მეშვეობით ისწავლოს ქართული ენა. დღევანდელი რესპუბლიკური სამეცნიერო კონფერენცია ეძღვნებოდა გარე რეკლამებზე დარღვევებს. ჩვენი პრეზენტაციაც ზუსტად ამავე ფორმის იყო და ჩვენი მიზანი არის, რომ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია სახელმწიფო ენის დეპარტამენტს და მათ მიიღონ ზომები ამის აღმოსაფხვრელად. პრეზენტაციაში წარმოდგენილი იყო ქალაქში, როგორც ახალციხეში, ასევე ახალქალაქში გარე რეკლამებზე დაშვებული შეცდომები და მთავარი მიზანი იყო ამის გამოსწორება, ამიტომ დღეს სტუდენტურმა ჯგუფმა წარმოადგინეთ ეს პრეზენტაცია. როგორც ცდილობენ სტუდენტები უკეთესი გარემოს შექმნას, რას აკეთებს და რა სახის ღონისძიებების ორგანიზებას ახდენს სტუდენტური თვითმმართველობა. პირველ კურსელების ამ კითხვებს თვითმმართველობის წევრებმა უპასუხეს. შეხვედრაზე თვითმმართველობის სტრუქტურა, ფუნქციები და მოვალეობები განიხილეს და პირველ კურსელებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე იმსჯელეს. სტუდენტური თვითმმართველობის წევრებმა აქცენტი სამომავლო გეგმებსა და ღონისძიებებზე გააკეთეს და ახალგაზრდებს მათთან გაწევრიანებისკენ მოუწოდეს.
ვისაუბრეთ თუ რა დატვირთვა აქვს ზოგადად და როგორი სტრუქტურა, როგორი სამუშაო ეკისრება თვითმმართველობას, როგორი კომიტეტების გაშედგება, რამდენი კომიტეტი აქვს, ასევე განვიხილეთ თუ რა მომავალში რა გეგმები აქვს თვითმმართველობას, რას აპირებს, რა ღონისძიებებს ჩაატარებს. მე დიდი სურვილი მაქვს რომ ხშირად მივიღო მონაწილეობა თვითმმართველობისაგან დაგეგმილ ღონისძიებებში და იმედი მაქვს რომ ჩვენი თანამშრომლობა გამოვა ძალიან კარგი და სრულყოფილი. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ყოფილიყო გაცნობიტი ხასიათის და სტუდენტებს ჰქონდათ რეალური არჩევანი და ჰქონდათ შესაძლებლობა ცოდნოდათ თუ რა არის ზოგადად სტუდენტური თვითმმართველობა, რა საქმიანობს, როგორ არის სტრუქტურა აწყობილი. თვითმმართველობა არის ძალა, რომელიც მთლიანად ფუნდამენტია ზოგადად უნივერსიტეტის. იმიტომ რომ თვითმმართველობა შედგება იმ ადამიანებისგან, რასაც ზოგადად სტუდენტობა ქვია და თუ რაიმე სახის ღონისძიება ტარდება, ძირითადად ყველა სახის ღონისძიებაზე პასუხისმგებლობას თვითონ თვითმმართველობა კი სრულობს. აქედან გამომდინარე ძალა, რომლის მოდრეკვაც რეალურად არ შეიძლება. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტადიონზე უნივერსიტეტის გუნდსა და პირველ კურსელებს შორის საფეხბურთო მატჩი გაიმართა. მეგობრულ შეხვედრაში მონაწილეობის სურვილით 15-მდე პირველ კურსელმა გამოთქვა. გაცნობიტი თამაშის საუკეთესო სპორტსმენებს გუნდისთვის შეარჩევენ. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის გუნდი საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებს შორის ფუტზალში გამართულ ჩემპიონატში პირველი ადგილის მფლობელია. უნივერსიტეტში სასწავლო წლის დაწყების პარალელურად იწყება შიდა საუნივერსიტეტო ღონისძიებები ფეხბურთში, მაგიდის ჩოგბურთსა და კალათბურთში. ეს გაცნობის მიზეზი, რომ სტუდენტები გაეცნენ ერთმანეთს და შეუდგნენ მერე სწავლას. ძალიან დიდი ინტერესი აქვთ და ვფიქრობ გააგრძელებენ ასე და კარგი იქნება უნივერსიტეტისთვისაც, ქალაქისთვისაც და თვითონ მათთვისაც თუ დიდი ფეხბურთელები ვერ გამოვლენ, ჯანმრთელები ხო იქნებიან. მომეწონა ზოგადად უნივერსიტეტი და დადებითად ვარ განწყობილი რა სწავლის მიმართაც და ზოგადად ახლა თამაშის მიმართაც, რავი, მომეწონა თამაში. უფრო გავიგეთ რაღაცა მეტი ვისწავლეთ უფროსებისაგან და რავი, ცუდად გონი ჩვენც არ ვითამაშეთ და არც გამოგვივიდა ცუდად, მაგრამ მაინც ვერაფერს ვერ გავხდით მას წინააღმდეგ. ეხლა ჩატარდა პირველ კურსელებისთვის შესარჩევი, ვისაც სურვილი აქვს, ვისაც შესაძლებლობა აქვს, რომ მოვიდეს ივარჯიშოს გუნდს და გუნდს დაეხმაროს გასაძლიერებლად. შევარჩიეთ ბიჭები, მეგობრული თამაში იყო. მეგობრობამ გაიმარჯვა და ავარჩევთ რამოდენიმე ბიჭს და დავუმატებთ გუნდისთვის. კარგი ბიჭები არიან, პერსპექტიულები არიან და გააძლიერებენ გუნდს. გაცნობისა და დამეგობრების კიდევ ერთი შესაძლებლობა მიეცათ პირველ კურსელებს. კვირეულის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინიციატივით თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად 80-მდე პირველ კურსელმა ლაშქრობაში მიიღო მონაწილეობა. სტუდენტებმა საფარის სამონასტრო კომპლექსი მოინახულეს. უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ფიქრობს, რომ არაფორმალურ გარემოში პირველ კურსელები ერთმანეთის გაცნობას უკეთ შეძლებდნენ. ბევრჯერ ყოფილვარ საფარაში, მაგრამ ამ მასასთან ერთად ასე რომ ვთქვათ, პირველად ვარ, მიხარია რომ ყველა ერთად ვართ და გავიცნობთ ერთმანეთს და იმედი მაქვს, რომ ძალიან სასიამოვნო დროს გავატარებთ და მომავალშიც გვექნება ესეთი ვრცელი და მასობრივი ლაშქრობები თუ ექსკურსიები. მივდივართ ყველა პირველ კურსელი ერთად და იმედია კარგად დროს გავატარეს გზაში, იმიტომ რომ ასეთ დიდ კოლექტივთან ერთად ჯერ არ ყოფილვარ და რა ვიცი, იმედი მაქვს კარგად გავერთობთ. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტმა ახალი სასწავლო წელი სიახლეებით დაიწყო. ადმინისტრაციამ საგანმანათლებლო დაწესებულების გამოწვევები შეისწავლა და ახლა ამ საკითხებზე მუშაობენ. უნივერსიტეტი აქცენტს აკეთებს აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალის და სტუდენტების ინგლისური ენის ცოდნის დონეზე. ამიტომ იწყება მოსამზადებელი კურსები. ამჟამად თანამშრომელთა რეგისტრაცია მიმდინარეობს, ამის შემდეგ მსურველი სტუდენტების რეგისტრაცია დაიწყება. აგრონომიის პროგრამა დღევანდელი გამოწვევების გათვალისწინებით მომზადდა და სრულყოფილ პრაქტიკულ კურსს ითვალისწინებს, მათ შორის გერმანიაშიც. ადმინისტრაციაში შეიმუშავეს კიდევ ერთი სიახლე, რომელიც უნივერსიტეტზე აბიტურიენტების მოთხოვნას გაზრდის. საგანმანათლებლო დაწესებულების 4 პროგრამამ უკვე გაიარა აკრედიტაცია. ამჟამად სააკრედიტაციოდ აგრონომიის საბაკალავრო და ბიზნესის ადმინისტრირების საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამაა წარგზავნილი. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი 2020 წლის ავტორიზაციისთვის ემზადება.
უნივერსიტეტი გარკვეული სიახლეებით შეხვდა ამ წელს. პირველ რიგში პირველი სიახლე გახლდათ ის, რომ ჩვენ 320 სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ადგილი გვაქვს. და წელს პირველად ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ეს ადგილები გაგვენაწილებინა სხვადასხვა სპეციალობების მიხედვით. შესაბამისად ამ სიახლემ ვფიქრობ, რომ გარკვეული გავლენა იქონია და თავისი შედეგები გამოჩნდა, გადანაწილდა სტუდენტობა თუ სხვა წლებში ძირითადად ქართულ ფილოლოგიაზე, ისტორიაზე იყო უფრო მეტი მოთხოვნა. წელს ამ გადანაწილების შედეგად გადანაწილდა სტუდენტებიც. და ვფიქრობ, რომ უფრო მეტად იქნა გათვალისწინებული სტუდენტთა ინტერესები. 600-ზე მეტი აბიტურიენტი პირველი არჩევანით ირჩევდა ჩვენს უნივერსიტეტს და ეს ფაქტობრივად ნიშნავს, რომ ჩვენს დაფინანსებულ ადგილებზე კონკურსიც კი გაჩნდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ჩაიჭრნენ ჩვენი აბიტურიენტები. უნივერსიტეტი ძალიან სერიოზულად ადევნებს თვალს მიზეზების შესწავლას, თუ რა არის მიზეზი, რა უჭირთ ჩვენს აბიტურიენტებს. ჩვენი პირველადი მონაცემებით სერიოზული პრობლემაა უცხო ენაში, სერიოზული პრობლემაა უნარების ტესტების გადალახვა და ჩვენი მოვალეობაა, რომ ადეკვატური გადავდგათ ნაბიჯები, ჩვენ გადავწყვეტეთ თვითონ შევთავაზოთ აბიტურიენტებს, ჩვენი მომსახურება, ჩვენ ხსნით აბიტურიენტების მოსამზადებელ კურსებს და მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან მე ვფიქრობ სტუდენტებისთვის და უბრალოდ აბიტურიენტებისთვის ძალიან მისაღები პირობები გვაქვს. გარდა იმისა, რომ მიზერულია თანხა, მხოლოდ 25 ლარია თვეში, ჩვენ გვაქვს მთავარი რამდენიმე პირობა. პირველი, როგორც კი ეს ჩვენი მოსამზადებელი კურსის მსმენელი გახდება სტუდენტი, მას თანხა სრულად უბრუნდება სტიპენდიის სახით. რეალურად ის მხოლოდ აბანდებს ამ თანხას. მეორე ოჯახიდან თუ ორი მსმენელი იქნება ჩვენს უნივერსიტეტში, მხოლოდ ერთის თანხა შეგვიძლია გადავიხადოთ და თუ სოციალურად დაუცველთა ოჯახიდან არის ოფიციალურად ჩვენი კურსდამთავრ ჩვენი მსმენელი, მაშინ მასაც ვათავისუფლებთ ამ ნებისმიერი გადასახადიდან და უფასოდ შეუძლია მოემზადოს. ჩვენ შევთავაზებთ ძალიან მაღალი ხარისხის მომზადებას, ჩართული იქნებიან უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვისაც ძალიან სასარგებლოა, იმიტომ რომ ჩვენ მეტ სტუდენტს მოვიზიდავთ. გაიარა პროგრამა, მეთმა ძალიან მნიშვნელოვანმა პროგრამამ აკრედიტაცია, ეს არის დაწყებითი მასწავლებლის მომზადების საბაკალავრო სამაგისტრო ინტეგრირებული პროგრამა. ძალიან ბევრი უპირატესობა აქვს ამ პროგრამაზე ჩარიცხულ სტუდენტს. პირველი ის, რომ ის მაგისტრის ხარისხს მიიღებს 5 წლის ფარგლებში და მას არ მოუწევს ერთიანი სამაგისტრო გამოცდის ჩაბარება. მეორე ის, რომ ის ამ 5 წლის განმავლობაში სახელმწიფოს დაფინანსებით ისწავლის. მესამე ის, რომ ის უკვე უფროსი მასწავლებლის სტატუსით შევა სკოლაში და აქვს სტატუსიც და შესაბამისად ანაზღაურებაც. და მეოთხე, ყველაზე მთავარი, პროგრამა შემუშავებულია მთელი საქართველოს ელიტარული პროფესურის ჩართულობით. ასევე შეგვიძლია დავიკვეხნოთ, რომ საქართველოში უნიკალურია ჩვენი აგრონომიის პროგრამა. აქ ჩარიცხულ სტუდენტებსაც საოცრად დიდი და მნიშვნელოვანი პერსპექტივები ელით. პირველი პროგრამა თავისი დიზაინით არის აბსოლუტურად ახალ სტანდარტებზე მორგებული და საქართველოში ეს ექსტენციის მიმართულება, რომელიც გახდა პროგრამის ძალიან ორგანული ნაწილი, შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ სულაც არ არის სხვა უნივერსიტეტებისთვის ამ ეტაპზე ხელმისაწვდომი პროგრამა თავისთავად სრულ შესაძლებლობას აძლევს სტუდენტს, რომ უახლეს სტანდარტებზე დაყრდნობით მომზადდეს სწორედ ის აგრონომი, რომელიც დღეს სჭირდება ბაზარს. ბაზარს კი ნამდვილად სჭირდება აგრონომი და მე სტუდენტებს შევპირდი კიდეც, რომ ძალიან რეალურია ის, რომ სტუდენტობის პერიოდშივე თუ მათ სწორად და კარგად გაიგეს და მეტ ძალისხმევა არ დაიშურეს სწავლისთვის, მათ დასაქმების ძალიან მაღალი შანსი აქვთ.